მოგესალმებით მეგობრებო, მე იაკარგარეთელი ვარ. ამ ვიდეოში უნდა ვისაუბროთ იმ ხუთ რამეზე, რაც ხელს გიშლის ჩვენი მიზნების მიღწევაში. ეს ის საკითხია, რაზეც ჩემს გამომწერებთან თითქმის ყოველ დღე მაქვს ხოლმე საუბარი Instagram-სა და Facebook-ზე, ასე რომ იმედი მაქვს ის ინფორმაცია, რასაც ახლა გაგიზიარებთ, თქვენთვისაც საინტერესო და გამოსადეგი იქნება, თუმცა მანამდე მინდა გთხოვოთ, გამოიწეროთ ჩემი YouTube არხი, რომ არ გამოტოვოთ მომდევნო საინტერესო ვიდეოები. თითოეულ ჩვენგანს აქვს უამრავი გეგმა და მიზანი, რაც უკავშირდება ჩვენი ცხოვრების სტილის გაუმჯობესებას, პირად ურთიერთობებს, კარიერას, მაგრამ ძალიან ხშირად ეს მიზნები მიზნებად რჩება ხოლმე და ძალიან ვბრაზობთ საკუთარ თავზე. მაინც რა გვიშლის ხელს ამ მიზნების მიღწევაში, რატომ არ გამოგვდის ჩვენი ცხოვრების სტილის გაუმჯობესება? პირველი ყველაზე დიდი მტერი არის ეჭვები. ალბათ გაგიგონიათ ფრაზა, რომ ორჭოფი კაცი მერყევია თავის გზაზე. ჩიში და ეჭვები არის ის, რაც ყოველთვის შეგვიშლის ხელს ჩვენი მიზნის მიღწევაში, ასე რომ სანამ დავიწყებთ მოქმედებას, მანამდე საჭიროა კარგად გავიაზროთ, რა მიზანით დავისახეთ, მართლა ჩვენი სურვილით არის ეს მიზანი დასახული, თუ უბრალოდ ვიღაცამ გვიკარნახა და ვიღაცამ თავისი იდეა და თავისი შეხედულება მოგვახვია თავს. თუ კი მიზანი დაისახე, ეს უნდა იყოს წამოსული შენი გონებიდან და არასხვისი იდეებისგან. ყოველთვის, როდესაც მიზნად დაისახავ იმას, რაც სინამდვილეში შენ არ გინდა, მაგრამ ვიღაცამ გიკარნახა, დაკარგავ მოტივაციას და ყოველთვის გაგიძნელდება აი ამ გზაზე სიარული. მაგრამ როდესაც იცი, რომ ის, რაც მიზნად დაისახე, ნაკარნახებია შენი გონებით, ეს არის ის, რის გარეშეც შენ ცხოვრება ვერ წარმოგიდგენია, და იცი, რომ შენ ცხოვრებაში რომ რაღაც უკეთესობისკენ შეიცვალოს, აი ეს აუცილებლად უნდა გააკეთო, ყოველთვის უფრო მეტი მოშურნეობა გაქვს და ყოველთვის უფრო მტკიცე ხარ შენს გადაწყვეტილებაში, ასე რომ აუცილებლად დარწმუნდი, რომ ის, რაც მიზნად დაისახე, არის შენი გულითა და გონებით ნაკარნახები, რადგან ეს ყოველთვის უფრო მეტ ძალასა და გაბედულებას მოგცემს, რომ შენი მიზნისკენ იარო. მეორე რამ, რაც ასევე ერთ-ერთი ყველაზე დიდი ხელისშემშლელი რამ არის, როდესაც საქმე მიზნებისკენ სიარულს ეხება, არის სიზარმაცე და სიზარმაცისგან გამოწვეული უმოქმედობა. ზარმაცი ადამიანი ყოველთვის იმის ეძებს იმას, რომ აი რაღაც ძალიან რთულია, ვიღაცას არ გამოუვიდა და მასაც არ გამოუვა, რომ მას არ აქვს საამისო რესურსები, არ ყავს საამისო საჭირო ნაცნობები და ასე შემდეგ, მაგრამ რეალურად ადამიანს ყველაფრის გაკეთება შეუძლია, რასაც მიზნად დაისახავს, თუ კი მიიღებს გადაწყვეტილებას, რომ ამ მიზნისკენ იაროს. მერე ნაცნობებიც გამოჩნდებიან და სირთულეებიც უფრო მალე დაიძლევა. მთავარია, რომ ჩვენ გვქონდეს ამისი სურვილი. სიზარმაცე ის მდგომარეობა, რომელიც არ გაძლევს საშუალებას, რომ გამოხვიდე შენი კომფორტის ზონიდან, შენი კომფორტი დათმო. დათმო ის მდგომარეობა, სადაც თავს კარგად გრძნობ, მაგალითად ვიღაც შენზე ზრუნავს და ეხლა რომ შენ აიღო პასუხისმგებლობა შენს ცხოვრებაზე, ნიშნავს იმას, რომ შენ დაიწყო საკუთარ თავზე ზრუნვა და ძალიან ხშირად მსგავსი მიზეზების გამო ადამიანები უმოქმედობას ირჩევენ ხოლმე და აი ამ უმოქმედობას სხვადასხვა ფრაზებით ამართლებენ. მაგრამ რა თქმა უნდა, თუ კი გვინდა რომ ჩვენს ცხოვრებაში რაღაც შეიცვალოს და რეალური შედეგი მოვიდეს, საჭიროა რომ დღესვე დავიწყოთ მოქმედება. უნდა გავთვალოთ, რას ვაკეთებთ არასწორად, რა უნდა აღმოფხვრათ, რა უნდა გავაკეთოთ. მართალია, მთელი დღე შეიძლება ვერ დავუთმოთ რაღაცის კეთებას, მაგრამ დღეში ნახევარი საათი მაინც უნდა გამოვნახოთ, რომ ჩვენს მიზანს მივუახლოვდეთ და ყოველ დღე უნდა შევადაროთ ჩვენი ქმედებები ერთმანეთს. ყოველთვის უფრო ამაყი იქნები და უფრო თავდაჭერებული და უფრო მეტი მოშურნეობა გექნება, როდესაც მიხვდები, რომ დღეს უფრო მეტი რაღაც გააკეთე, ვიდრე ამას გუშინ ნაკეთებდი, და ეს ასევე დაგეხმარება, რომ საკუთარ თავს უფრო მეტად ენდობოდე და უფრო მეტი თავდაჯერებულობა გქონდეს. სიზარმაცე არ არის ის, რასაც ვერ დაამარცხებ, რასაც ვერ მოერევი, უბრალოდ მთავარია, რომ მიიღო მტკიცე გადაწყვეტილება და უბრალოდ დაპირდე საკუთარ თავს, რომ იცი რაი, არავის და არაფერს, არც ერთ ჩემს მავნე ჩვევას აღარ მივცემ იმის უფლებას, რომ ცხოვრებაში, უმოქმედობაში მამყოფოს და გამყინოს იმ ეტაპზე, რა ეტაპზეც ახლა ვარ. მესამე რამ, რაც ასევე ხელს გვიშლის ჩვენი მიზნების მიღწევაში, არის არასწორ ხალხთან კომუნიკაცია. თუ ურთიერთობთ იმ ადამიანებთან, რომელთაც საერთოდ არ ადარდებთ, ჩვენი გრძნობები, მიზნები, ის თუ როგორი ცხოვრების სტილი გვაქვს და გამუდმებით მოითხოვენ, რომ ჩვენ ვიმოქმედოთ მათი ნებასურვილის შესაბამისად, რა თქმა უნდა, ყოველთვის გაგვიწყვეტს
გამოძნელდება ჩვენი მიზნების მიღწევა, რადგან ასეთი ადამიანები ამის საშუალებას ნამდვილად არ მოგვცემენ. ასე რომ უნდა ვეცადოთ, რომ ვიურთიერთოთ იმ ადამიანებთან, რომელიც პირიქით დაგვეხმარებიან, სტიმულს მოგვცემენ, საჭირო რჩევას მოგვცემენ გადამწყვეტ მომენტში, რადგან საჭირო რჩევას ზოგჯერ ძალიან დიდი დახმარების გაწევა შეუძლია. უნდა ვიურთიერთოთ იმ ადამიანებთან, ვისთვისაც რეალურად ძვირფასი ვართ და რომელიც მოწადინებულნი არიან, რომ ხელი შეგვიწყონ ჩვენი მიზნების მიღწევაში. რა თქმა უნდა, შეიძლება 100%-ით ყველა ვერ დაგვეხმაროს, რადგან ყველას თავისი საზრუნავი და თავისი ცხოვრება აქვს, მაგრამ უნდა ვეცადოთ, რომ ისეთ ხალხთან მაინც არ გვქონდეს აქტიური კომუნიკაცია, ვინც პირიქით ხელს შეგვიშლის და ვინც ყოველთვის თავის მავნეჩვევებს დანერგავს ჩვენს ცხოვრებაში. მეოთხე რამ, რაც ასევე ყოველთვის გვიშლის ხელს ჩვენი მიზნების მიღწევაში, არის ის, რომ არ გვაქვს დრო სწორად გადანაწილებული. ერთ-ერთი საუკეთესო მეთოდი დროის გადანაწილების არის ის, რომ დილითვე ჩამოწერო იმ დღის განმავლობაში, რას გააკეთებ და მიუწერო გვერდზე კონკრეტული საათი, როდესაც ეს რაღაც კონკრეტული საქმე უნდა გააკეთო. ეს დაგეხმარება ასევე, რომ უფრო პუნქტუალური იყო მთელი დღის განმავლობაში და ბოლოს უფრო მეტი თავისუფალი დროც დაგრჩეს. და ბოლო, მეხუთე მიზეზი, რაც ხელს გვიშლის ჩვენი მიზნების მიღწევაში, არის ის, რომ საკუთარი თავი ყოველთვის ბოლო ადგილზე ყავს და ყოველთვის სხვა ადამიანებს და მათ საჭიროებებს უფრო მეტ ყურადღებას ვუთმობთ. დარწმუნებული ვარ, რომ სიტუაცია ძალიან ბევრისთვის არის ნაცნობი, განსაკუთრებით მაშინ, როდესაც ბევრ ადამიანთან გიწევს ურთიერთობა, როდესაც უამრავი პასუხისმგებლობა გაქვს შენს თავზე აღებული, ბევრი ისეთი საქმეა, რაც შენ უნდა გააკეთო და ყველა შენგან რაღაცას მოელის. ამ დროს ყოველთვის გადართული ხარ იმაზე, რომ ის ყველაფერი გააკეთო, რასაც ის ადამიანები შენგან ელოდებიან, და აი ეს შენი პირადი სურვილები და შენი პირადი მიზნები ყოველთვის სურვილებად და მიზნებად გრჩება და ბოლოს ყოველთვის ნანობ, რომ აი ყველაზე ზრუნავ, მაგრამ საკუთარი თავისთვის დრო არასოდეს გრჩება და ეს, რა თქმა უნდა, აუცილებლად უნდა გამოვასწოროთ, რადგან ყველა ადამიანს თავისი ცხოვრება აქვს და ყველა ადამიანი პასუხისმგებელია იმაზე, თუ თვითონ რას აკეთებს იმისათვის, რომ თავისი ცხოვრება გააუმჯობესოს, თავისი ცხოვრება შეცვალოს უკეთესობისკენ, რადგან არც ერთი ადამიანი ჩვენს გამო თავს არ შეიწუხებს. ასე რომ ნაცვლად იმისა, რომ ყოველთვის სხვისი სურვილები ვასრულოთ, ყოველთვის სხვის კეთილგანწყობასა და სხვის სიამოვნებაზე ვიფიქროთ, საჭიროა, რომ ზოგჯერ საკუთარ თავზე უფრო მეტი ვიფიქროთ, ცოტათი ეგოისტები ვიყოთ, ასე რომ ვთქვათ, და ვიაროთ ჩვენი მიზნებისკენ და გავაკეთოთ ის, რაც ჩვენთვის არის აუცილებელი, რაც ჩვენი კეთილდღეობისთვის არის აუცილებელი. საკუთარ კეთილდღეობაზე ფიქრი არის ყველაზე მნიშვნელოვანი რამ, რის გარეშეც ჩვენი ცხოვრება არასოდეს იქნება ისეთი სრულყოფილი, ჰარმონიული და ბედნიერი, როგორიც ჩვენ გვინდა რომ იყოს. მოკლედ, მეგობრებო, იმედი მაქვს, რომ ვიდეო საინტერესო იყო. რა თქმა უნდა, არის კიდევ ხელი შემშლელი ფაქტორები, თუმცა ეს ხუთი რამ არის ყველაზე გავრცელებული და მნიშვნელოვანი, რასაც თუ აღმოფხვრით, ჩვენი ყოველდღიური ცხოვრებიდან ყველაფერი უკეთესობისკენ შეიცვლება და ბევრად უფრო მარტივად მივუახლოვდებით ჩვენს მიზნებს. ეს ყველაფერი ჩემს ცხოვრებაში გამოცადე და თავისუფლად შემიძლია, რომ ჩემი გამოცდილება ამ მხრივ თქვენს გაგიზიაროთ. გამიზიარეთ აუცილებლად თქვენი მოსაზრებები კომენტარებში, რას ეთანხმებით, რას არ ეთანხმებით, კიდევ რას დაამატებდით თქვენი გამოცდილებიდან. ძალიან საინტერესო იქნება ასეთი კომენტარების წაკითხვა. მე კი გემშვიდობებით შემდეგ შეხვედრამდე გისურვებთ ბედნიერ და ულამაზეს დღეებს. ნახვამდის.